ეს არ არის მეგობრებო, უბრალო თევზი. ეს არის ნამდვილი ცოცხალი აფთიაქი. ზუთხი ნამდვილი ვიტამინების ბომბია. სავსეა უმაღლესი ხარისხის ცილით, ომეგა-3 ცხიმოვანი მჟავეებით, რომლებიც გულსა და ტვინს სიცოცხლეს უხანგრძლივებს და შეიცავს A, D, E ვიტამინებს, მაგრამ რაც მთავარია ჩემთვის, ფხა არ აქვს ამ თევზს. ერთია ეს ვიზიგა უნდა ამოვიღოთ თევზიდან, ამ ვიზიგიდან ღვეზელები კეთდება სამეფო უგემრიელესი და ხერხემალი უნდა მოვაშოროთ, ვსო. რაც ეხება თავს და კუდს, ვაგროვებ, რომ მოვხარშო სამეფო უხა. ზუთხს ვყიდულობ მე ფიშონში კილოგრამს 35 ლარი, საუკეთესო ხარისხის ზუთხი აქვს, თევზს არა აქვს, ჭაობის გემო. ამ ზუთხიდან დავამზადე ჩაქაფული და ჩაშუშული უგემრიელესი, რომლის რეცეპტებიც შეგიძლია ნახოთ ჩემ არხზე. ზუთხის ცხიმი მაქსიმალურად სასარგებლოა მეგობრებო, რომელიც სისხლს ძარღვებს, კი არა ზიანებს, არამედ წმენდავს. მოკლედ, თუ ჯანმრთელობა და პრემიუმ გემო ერთად გინდათ, ზუთხი საუკეთესო არჩევანია. რაც ეხება ზუთხს, მე ვყიდულობ ფიშონში.